სამშობლოს ცოდნეობის პედაგოგთა სასწავლო წლის შემაჯამებელი საწვრთნელ შემეცნებითი კონფერენცია, რომელსაც თავისი სათაურიც გაუკეთეთ: საგულო დაგულო. ეხლა რატო საგულო დაგულო? ზოგადად რა არის სათაური? სათაურმა უნდა მთელი დანარჩენი, ესე იგი შეხვედრის მთავარი სათქმელი თქოს. ანუ შეიძლება ითქვას ხერხემალი რა იქნება ჩვენ. დაუკვირდით ამ სიტყვას, გრიგოლ რობაქიძე ამბობს, რომ ქართულ სიტყვაში უდიდესი საიდუმლოა ჩამალული და ქართული სიტყვა თავის თავში ხსნის ამ საიდუმლოს. ანუ სიტყვას თუ დავაკვირდები და სწორედ ავხსნით, ამის მადლი თუ მოგვეცა ზეციდან, ერთი სიტყვა საიდუმლოს თვითონ ახსნის. ეხლა რა საიდუმლო შეიძლება ამ ქართულ სიტყვაში, რომელსაც ჩვეულებრივია საგულდაგულოდ გაკეთებული საქმე, ვიცით ხო? საგულდაგულოდ ფეხბურთის თამაში, საგულდაგულოდ გულშემატკივრობა და ასე შემდეგ. ესე იგი, ორი გულია აქ ამ თემაში, ამ სიტყვაში. საგულდაგულო, თითქოს ერთი გული აღარ ყოფნია და სიტყვამ აი ორი გული დაიკია. ეხლა რატო ორი გული და რატო პედაგოგთა შემაჯამებელ საწვრთნელ შეხვედრაზე? ესე იგი, ამ კონფერენციის მიზანია და ჩვენი მთავარი თემა, რომ ერთმა გულმა მეორე გულამდე რაღაც მიიტანოს. ამ შემთხვევაში ჩვენ გვევალება, რომ ქართული იდეის მადლი და ნათელი მივიტანოთ ჩვენი მოზარდების გულამდე. ჯერ ეხლა უყურეთ, აი თქვათ, მე დამევალა ეს, რომ ბავშვებში ჩემი საღვთო ნათელი მივიტანო ბავშვებში. მაგრამ ჩემს გულში თუ არ არის მსგავსი არაფერი, რაც არ უნდა მე სწორედ ვისაუბრო, არაფერი არ გამომივა. იმიტომ რომ პირველი რაც ხდება, საიდუმლო გულებით ხდება. ესე იგი, ჯერ ჩემი გული უნდა იყოს საღვთო ნათლით, სავსე თუ არა გარკვეული მარაგი, რომ მერე მე სხვას აქედან გულიდან ამოვიღო და გადავწ. ეგრე რომ ორი გულის თემაა წარმოდგენილი. პირველი ჩვენი გულია, ვინც აკვიმყოფებით ძირითადად პედაგოგები, დამკვირვებელი, მოძღვრები, ბრძანდებით, რესურს ცენტრის წარმომადგენლები, ანუ ხელმძღვანელები ამ თემის, და ჩვენი ყველას მიზანია, რომ ჩვენ სამშობლოს დღეს დახმარება სჭირდება და უნდა მოეხმარა. და ჩვენ აქ ერთმა დიადმა მიზანმა შევკრიბა, რომელსაც ილია მართალი ერთ-ერთ პოემაში ამბობს. ეს არის საიდუმლო საქართველოს გადარჩენისა. რაც ვიყავით, ის აღარ ვართ, ამბობს ილია. რაც ვართ, ის ნუღარ ვიქნებ. ღმერთი გვიხსნის, თუ შვილთ მაინც გზადახიდად გავედებით. ეს ჩვენი ერთად გადასალახი ლელოარი და ნავსია გასატეხი ქვეყანაში ზოგადად. როცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი რამ დააგროვა ამ ქვეყანაში ამდენი რაოდენობისა და ხარისხის ნეგატივი, პასუხი მარტივია და როცა ლექსო ამაზე გულამთებულად საუბრობს, ყველაფერი ხელის გულზე გვიდევს. და ამის დამალვა თუ არ მიწოდება ბავშვებისთვის ინფორმით, როგორადაც რა ვიცი, ეს უკვე სამეცნიერო დონეზეა ასული და დამუშავებული, და პედაგოგიკა და ბატონის ჩავლა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკვე შედეგი ამ ყველაფრისა, ფიქრობ, არის თითოეული ჩვენგანის პასუხისგებლობა. ის მინიმუმი, რაც უნდა ჩვენ, აი წეღან იყო საუბარი, ხიდად უნდა ვექცეთ ჩვენ შვილებს. ეს არის ჩვენი ვალდებულება და რამე პატივისა და ღირსების შემატებელი კი არა, სწორედ უფლისა და სამშობლოს წინაშე აღსასრულებელი ვალდებულება და მოვალეობა. ასე ხედავ და ალბათ ყველანი მეთანხმებით, და ძალიან მინდა, რომ ამ ყველაფერში თითოეული ჩვენგანის სრული იყოს ძალიან ღირებული ხელშესახები, და ჩვენ ამ ყველაფრით, როცა მომავალ წელს გვექნება მსგავსი შეხვედრა, უფრო ამაყები და უფრო ძლიერები ვიყოთ და შემდგომ განვითარებაზე სულ სხვა მასშტაბებზე კონგრესს სასაუბრო, და ეს ყველაფერი თითოეულ ჩვენგანს ჯანსაღ სიამაღეს განიჭებდეს. დიდი მადლობა, რომ ვართ თქვენთან ერთად. ამ პროექტს დიდი ხანია თვალს ვადევნებ, ყოველთვის მქონდა სურვილი, რომ ჩართულიყავი მასში, თუნდაც იმიტომ, რომ ზოგადი განათლების ეროვნული მიზნები შესაბამისია, ამაში სრულიად დარწმუნებით შემიძლია გითხრათ თქვენს. თუ არა ეროვნული სულისკვეთება, თუ არა
ქრისტიანული სულისკვეთება მხოლოდ ცოდნა ადამიანს სრულყოფილს ვერ გახდის. ის ცოდნა სწორედ ამ საფუძვლებს უნდა ეფუძნებოდეს და შედეგი მაშინ იქნება მიღწეული. ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, როგორც ჩემმა კოლეგამ ბრძანა, ეს ჩვენი უშუალო მოვალეობაა და თუ კი სადღებს გავს პროექტს გადავაწყდებით, ყოველთვის გვექნება მზაობა და ღიაობა მასში ჩასართველად და მის მისაღებად. მეც თქმით არაფერს გატყვით, დანარჩენი საქმე მან ჩვენ მან გამოგვაჩინოს ჩვენ. გლოცავთ პატივისცემულო მამანო, ძვირფასო პედაგოგებო, ბატონო ტარიელ, ძალიან მიხარია ჩვენთვის დიდი ბედნიერება თქვენთან შეხვედრა, ჩვენი სასიკაძულო პოეტი ბატონო ლექსო, ძალიან მოხარული ვარო დღეს ბოლნისში ერთად შევიკრიბეთ ამ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხზე, რასაც ქვია ჩვენი მომავალთაობის აზრდა და თითოეული ადამიანის სულიერი გადარჩენა. ამაზე დიდი ცხოვრებისეული დანიშნულება არ არსებობს, ვიხსნათ ადამიანის სული ამ წუთი სოფლის მრავალი განსასწელისგან და არსებითად ეკლესიის მოწოდება და მიზანიც ეს არის. ძალიან მიხარია, რომ აქამდე ძალიან დიდი ნაბიჯები ამხრივ გადადგმული, მე გულისხმობდი ყოველსა ბატონ ლექსოს, მის პიროვნებას და მის მოღვაწეობას. მინდა დაგლოცო ბატონო ლექსო, ამ დიდი ამაგისათვის სწორედ თქვენი აი თავკაცობით, ნამდვილი აი ქართული, ღირსეული, ქრისტიანული მონდომებით, ჩვენი მამების რა თქმა უნდა ლოცვაკურთხევით და ჩართულობით, გარკვეული გამოცდილება უკვე დაგროვილი, თუნდაც ამ ფილმების სახით, თუნდაც აი ეს დოკუმენტალური მასალა, ეს ემოციები, ეს იგივე ესე თქვა სწავლება, რა შედეგზე უნდა გავიდე ჩვენ და თუნდაც რა მიზანი უნდა დავისახოთ მომავალში. ძალიან მიხარია, რომ ამას ეკლესია ერიდა ბერი, აი თუნდაც ამ შემადგენლობით ერთად ვეწევით, ცალ-ცალკე ვერაფერს ვერ ვიზამთ. ეს ისეთი ასპარეზია, რომ მაგ ორივე ძალა, სულიერი, ინტელექტუალური, ეროვნული შემოქმედებით ყველაფერი უნდა იყოს ჩართული. რა თქმა უნდა, დღევანდელი საგანმანათლებლო სისტემა შორსაა იდეალურისგან და ბევრი მიზეზების გამო ვერ პასუხობს იმ სათანადო მოვლენას, რაც ადამიანის ისე ვთქვათ აღზრდას, ცოდნის მიცემას არა, აღზრდა პრიორიტეტი და მთავარი, ცოდნა და ინფორმაცია ამ გლობალურ საუკუნეში იმაზე მეტია, ვიდრე საჭიროა და პირიქით ინფორმაციის ნაკადისგან გადასარჩენი ადამიანი, მე თუ მკითხავ და არა პირიქით. თვით ბავშვსაც კი ცნობა აქვს უამრავ ინფორმაციაზე, რასაც სამწუხაროდ მისთვის ხშირად ზიარი მოაქვს, ვიდრე სარგებელი. აი ჩვენი ეკლესია და ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი ეპისტოლეებში აქ ითქვა მასგასმული, რომ უამრავი ესეთი ბრძნული დარიგება და შეგონება, როგორ უნდა აღზარდოთ, როგორ მიუდგეთ ადამიანის სულს. ინდივიდუალურია, ეს არ არის რაღაცა შტამპი, რომ რაღაცა ერთი მოდელი და ამით ყველაზე ერთნაირად მიუხედავთ თითოეულ ბავშვს, რომ იტყვიან თვალებში უნდა ჩახედო ინდივიდუალურად. კოლექტიური გადარჩენა და რაღაცა კოლექტიური მიდგომა აქ არ იქნება, მე ვფიქრობ, გამართლებული და საკმარისი. ამიტომაც აი ადამიანმა ბავშვმა უნდა იგრძნოს, რომ შენთვის ის არის მნიშვნელოვანი, უნიკალური და ერთადერთი. თუ ეს იგრძნო მან და პედაგოგი ელაპარაკებ არა მასას, არამედ ცოცხალ პიროვნებას და ის ბავშვი გრძნობს, რომ ის არ არის რაღაცა ვთქვათ აღზრდის ობიექტი, არამედ ის არის ცოცხალი ღვთის ხატა და მსგავსად შექმნილი ცოცხალი არსება, რომელშიც მოთავსებულია მთელი სამყარო და ყველაზე ძვირფასია და ღმერთიც ერთი ადამიანისთვის მოვიდა და ჯვარს გაეკრა, აი ეს უნდა მივიტანოთ, ეს შეგნება რისთვის არის ბავშვი გაჩენილი, თითოეული ჩვენთაგანი, საიდან მოდივართ, რა არის ადამიანის ღირსება. დღეს ყველაზე ბევრს საუბრობენ ამ თემაზე, მაგრამ სრულიად ახლოს არ არიან. მთავარი ღირსებაა, რომ ჩვენში არის ღვთის ცოცხალი სული და ჩვენ ვართ უკვდავები და ხატამ მსგავსად შექმნილი არსება ვართ ცოცხალი. ამას დიდი ღირსება არა აქვს ადამიანს. ამიტომაც აი პატრიარქი სწორედ ამას გვიქადაგებს და აქეთკენ მოგვიწოდებს, რომ აი ადამიანს ვაგრძნობინოთ ადამიანობა, ადამიანს დავანახოთ მასში არსებული ღვთაებრიობა, რომ ჩვენ ღვთის შვილები ვართ, ჩვენ არა ვართ რაღაცა მოგდავი არსებები დროში, რომელიც რაღაცა მატარებელივით ჩაივლის. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ აი ეს სინთეზი გაერთიანება ერთი მხრივ აი ამ სულიერი ცოდნის, რაც ბუნებრივია წმინდა წერილ სახარება ბიბლია, მთავარი წყარო ეს არის, ბუნებრივია, მერე ჩვენი უნიკალური ისტორიული საუნჯე ქართლის ცხოვრება, ხომ? აი აქედან უნდა ვიკვლევოთ რა გზა გაიარა ჩვენმა წინაპრებმა.
სადიყო იქ დაცემა შეცდომა დათებითი ვარყოფით და აქედან ანალიზის ამოვებ და ჩვენი შემოქმედებითი ინტელექტუალური გონი აი ბატონი ტარელი აგზანდება და ჩვენი უნიკალური ლიტერატურა ხომ დაწყებული მოიცი უპირველეს შუშანიკის სამებიდან აგერ ცოტავი აქვე ახლოს არის ვეფხის ტყაუსანი შესანიშნავი წიგნია წარმოდგენილი და ანალიზია მის სულიერი განხილვა ჩვენი ვაჟა ჩვენი რა ვიცი გალაქტიონი უამრავი თანამედროვე პირსეული ასეთი კაცები რომ ბავშვ წარუდგენენ და ლექს დაიკითხოს ბატონი ტარიელი რა ვიცი იმით მე მგონი ყველაფერი ნათქვამია და აი ამ ყველაფრიდან აი ბავშვის წინ აი საოცარი ესე იგი სამუნჯის დადება რომ აი რანი ვართ ქართველები საიდან მოვდივართ და სადა ვარ და საიდან წავიდეთ ძალიან რთული დროა გლობალური აი ეს მოძღვეული და აი ამ მორევში ითრევს ყველას და ყველაფერს და ვიცით ეს ფსევდო ლიბერალური განწყობები საიდკენ და როგორ არც შიგნიდან არც გარედან ფაქტიურად მოსვენება არ არის ამხრივ და ძალიან ასე ვთქვათ დიდ ბრძოლის წინა ხაზზე ვართ ველზე ვართ ჩვენ ახლა ვერ დაველოდებით მარტო სახელმწიფოს ბუნებრივია ყველა დალოსოს მელოდნა და ყველა პატივს ჩვენ მაგრამ აი გვერდიდან რითი შეიძლება რომ ჩვენ დავეხმაროთ ინდორი X სხვადასხვა ნიუანსებია. მადლობა ღმერთს რომ ამხრივ ნაბიჯები იქმნებოდა ახლა საპატრიარქოსთან ერთად მიდის მოსამზადებელი სამუშაოები რომ სკოლაში დაშვებული იყოს რელიგიის სწავლება. ეს კიდევ ცალკე ხაზია და ძალიან მნიშვნელოვანია და ამასაც მომზადება ჭირდება, მაგრამ აი ეს რაც აქ ხდება, ეს კიდევ დამატებით ასე თქვა სხვა მუხტისა და სხვა ძალის მიცემია. რა არის სამშობლო? ნუ ღმერთი სამშობლო ადამიანი, სამშობლო რა არის? მშობელი რა არის? და მშობელი ბინარის, მშობელი ღმერთია. თავარი мама, რაცაც ვეძახით, ღმერთია. შვილი ძეა, მადლი სული წმინდაა და მეორე მშობლები, რომლებიცგანაც ჩვენ წარმოდგით. და სამშობლო სწორედ აი უფლის მოცემული ქვეყანაა და მეორე ჩვენი წინაპრების ცვლები, სადაც მარხია და სადაც სისხლი დაურილია და აი ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლექსო ამ შესანიშნავი გამოცემებისთვის თქვენ და მართლაც აი მე ვფიქრობ რომ აქ პრობლემა არც უნდა იყოს ვინმე ამას მიიღებს თუ არ მიიღებს პირიქით მართლაც აფეწარია და აქ მადლობა ღმერთს რომ არიან გამოცდილი უკვე რესურსატრის ხელმძღვანელები პედაგოგები დირექტორები რომლებიც მადლობა ღმერთს რომ ეს გაითავისეს და თქვენ ბრძანდებით მაგალითები და იქნებით მე დარწმუნებული ვარ და პირიქით აქ არანაირი ხელი შეშლაგია რა პირიქით ხელშეწყობა უნდა იყოს ყველა მხრიდან აი ჩვენ მოხარული ვართ რომ დღეს ბოლნისში შესაძლებლობა მოგვეცა მუნიციპალიტეტი და გვითმეს შესაძლებლობა და მე ყველანაირად ჩვენთან აქ დაფუძნებული გვაქვს სასულიერო სასწავლებელი პატრიარქის ლოცვაკურთხევით 200-ზე მეტი ბავშვი სწავლობს მოძრები ჩართულები არიან ეს ახლა მოგეხსენებათ რა გურთხია ხო ბოლნისიონს ნახავთ უძველესი ქართული წარწერა ბოლნური ჯვარი ნუ ძირია ფაქტიურად ჩვენი ეკლესიის დერი საწესისა და აგერს სულხანსაბა ტანძია სულხანსაბაზე რა ვიცი დიდი პედაგოგი იშვიათად ახლა იგავები რამ დააწერ ნახო სიბნესიც როის როგორ გააგებინოს ბავშვს მარტივად ეთყო და რა არის კარგი და რა არის ცუდი მაგრამ ამას რა ეფექტი ექნებოდა და ადგა და ამ დიდებულმა კაცმა ღვთისადერის კაცმა იგავები აი მოხუცი პაპასავით დაჭდა და იგავები მოიფიქრა ასე თქვა იჯდა ალბათ აი უფართან ლოცვით და მოიფიქრა ისე ხატონდა და მე თუ რამე კარგისა და ძუდის პირველადი გარჩევა ვისწავლე სკოლაში მიხარო და აი მიგავების ასე თქვა სწავლა არაერთი და ჩემდე მასობს და აი ეგ არის აგერ ბრძანდება დიდი სულხანსაბა რა ვიცი გლოცავთ გაგახაროთ ღმერთმა ძალიან დიდი მადლობა წარმოტებებს გისურვებთ უყურა სალოცვილი იყო მადლობა ღმერთს იმისთვის რომ ეს მადლი დაგვაწვეთა ჩვენ აი ამ ჟამს აი ამ ბოლო დროის ქრისტიანები ვართ ჩვენ და ამ დროს მოგცა ესეთი მადლი რომ აი ესეთი რაღაცა გამოგვიძება დაიწყოს ისეთ საქმეში რასაც ქვია პედაგოგიკა და რასაც ქვია მომავლის აღზრდა და მომავლის გადარჩენა და ჩვენი თემა სარწმუნოება არის და სარწმუნოება ამაზე უკვე ითქვა ესე იგი მართალი სარწმუნოება ფაქტიურად წარმართველი ამ ყველაფრის იმიტომ რომ თუ კი ჩვენ ვიცით რომ ჩვენი სარწმუნოება პირველ რიგში მოძღვრება როგორც ასეთი არის საკუთარი თავის გადარჩენის მოძღვრება ხო ბრძანებს წმინდა მამა სერაფიმ საროველი რომ გადაეჩინე შენი თავი და შენს გარშემო ათასები გადარჩებიან ეს განუცხობლად ისაუბრა ლექსომ რომ აი გულის განწმენდის შესახებ რო საუბრობდა და ძალიან მარტივად რო თქვა აი როდესაც პედაგოგი შედის აუდიტორიაში და მარტო მოთხოვნის ტონი აქვს და
როდესაც გამოვა აუდიტორიდან არფიქრობს იმას, რომ აი რა მოხდა, მე ხომ არ დავაკელი, რაში გამოვლინდა ჩემი სისუსტე, არ ხომ მეტი შრომა ხომ არ მჭირდება, რამე უსიყვარულოდ ხომ არ უთხარი, ანუ თუ საკუთარ თავზე იწყებს ფიქს საკუთარ ნაკლოვანებას, აუცილებლად იქნება შედეგი, იმიტომ რომ ეს არის სწორედ სარწმუნოებრივი მიდგომა. ეს ისე რომ ვთქვათ უბრალოდ. ცხოვრება უნდა იყოს ერთ არსი რწმენისა, ადამიანი კი ერთ არსი სიყვარულისა. იქ სად ეხლა განმარტება ეს კარგად რო გავიკოთ, რას ნიშნავს? ეხლა ძნელია ხო ერთ არსი რწმენისა რა არის გავარკვიო. იქ სადაც შინაგანი და გარეგანი ერთ არსად არ არის ქცეული, შინაგანი არის ჩვენი სულიერი მდგომარეობა, გარეგანი არის ჩვენი მოქმედება, რას ვაკეთებთ. ერთ არსად არ არის ქცეული, სადაც არ არის, ეხლა ესეც დაკონკრეტება, რა არის ერთ არსად სულიერის და გარეგანის ერთ არსად ქცევა რა არის. ეს არის, ესე იგი, შინაგანი სულიერი ერთობა ადამიანისა ღვთის სამყაროსთან. აი ეს არის მათი ერთობა. იქ არც სიყვარულია, ანუ ეს თუ არ არის, იქ სიყვარული არ არის და სადაც სიყვარული არ არის, არაფერი არ გამოდის. უყურეთ ახლა, იქ ყველაფერი გარეგანია, ანუ შინაგანი აღარ არის და მარტო გარეგანია. აი ხდება მარტო ის, რაც გარეთ ხდება. შიგნით არაფერი არ ხდება. უხეშად ამას მატერიალური ქვია, დავარქვათ მატერიალური დროებით. იქ სრული გულგრილობაა. მიხვდით? ანუ გულგრილობა იქ იწყება, სადაც შინაგანი და გარეგანი ერთი არ არის, ერთ არსად ქცეული, ანუ შენი ცხოვრების საფუძველი არ არის რწმენაო. ანუ იქ საქმე უსიყვარულობასთან აქვს, ანუ გულგრილობასთან. და ჩვენ ამიტომაც საგულდაგულო იმიტომ დავარქვით ამ თემას სათაურად, რომ პატრიარქიც მოგვიწოდებს, რომ ჩვენი შინაგანი სამყარო, ანუ სულიერება, უნდა იყოს ერთ არსი ჩვენი მოქმედებისა. აი დღეს კიდევ რაღაც ერთი საოცარი სიტყვა გასდევს მთელ ამ ჩვენს კონფერენციას და მინდა ეს სიტყვა გითხრათ. მიყვარხართ. ახლა მოდით ამაზედაც დავფიქრდეთ, თუ რა ძალა აქვს ამ სიტყვას. არ არსებობს წუთი წამი სიტუაცია, რომ წარმოთქვათ ეს სიტყვა და აი ეს გულის გულში არ გაიაბს. და მე თანხმებით ხომ და ალბათ ეს მომენტი ახლაც იგრძენით. და ჩემთვის, როდესაც ბატონმა, ჩემმა საყვარელმა ლექსომ ასწავლებელმა მითხრა, რომ საკონფერენციო ნანა თემა უნდა გაიტანო, ძალიან შევშინდი. აუ, ეხლაც ხედავთ, რომ ძალიან ნერვიულობ და ემოციური ფონი მაქვს ძალიან მაღალი. და ჩემთვის ყველაზე ამაღელვებელი იყო თავად თემის სათაური. ეს არის სიტყვის ძალა. სიტყვამ თავად სამყარო შექმნისთანავე მიიღო ძალიან დიდი აქტუალობა და კაცობრიობის არსებობის ბოლომდე. სანამ ვიქნებით, იარსებებს კაცობრიობა, ასე იქნება. დიახ, დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. ამიტომაც მას იმაზე მეტი მნიშვნელობა და ძალა აქვს, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია მოკვდავ ადამიანებს. ეს კი ჩემი პატარებელია. როდესაც ამთავრებს უკვე მესამე კლასი, ისე ვაღუშდა რომ მეოთხეში ამბავშებთან დაბრიგებული ახალ იქნებოდა, სულ ორ კვირაში გავაკეთეთ აი ესეთი ძალიან ესეთი გულის გულს რო ხდებოდა ესეთი ღონისძიება და აი მინდა რომ გააკაცნოთ ჩვენი სამშობლოს ცოდნაობის მომავალი მოწაფეები გახავთ და მოდი წარმატება უშუალოდ. კონფერენციის მიზანიც რა არის? ზოგი ყველანაირად კარგია, მაგრამ ის ცეცხლი არა აქ და უნდა წაიღოს აქედან ის ცეცხლი. აი ჩვენ მარტო იმ ცარიელ ტექსტებს არაფერი არ აქვს მნიშვნელობა. მე ვცდილობ, რომ თქვენ ეს ხალხი გაჩვენოთ, ვისაც ეს ცეცხლი აქვს და აი ეს ცეცხლი თქვენ უნდა გულში იგრძნოთ და ჩვენი მიზანი უნდა იყოს ერთადერთი. ის დანთებული ცეცხლი, რომელიც ჩვენს გულშია, როგორ გადავიტანოთ ჩვენს შვილების გულში? მინდა გამოყო სკოლის დირექტორი ქალბატონი ლელა ქურდაძე, აი საოცარი გარემო დამახვედრა, რომ შევდივარ სკოლაში, მახვედრებს ერთ ადამიანს, რომ გამყვეს იქამდე, სადაც ეს აუდიტორია. წინა დღეს მირეკავენ, რამე ხوار გჭირდება. და ყველაზე საოცარი ის იყო, რომ შევდივარ აი ესე დიდი აუდიტორია
ამახვედრა ყველაფერი კომპიუტერი ყველაფერს მახვედრებს აბსოლუტურად და ამ მე ვასწავლე მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კლასის მოსწავლეებს. და ამ ბავშვებს რა თქმა უნდა დამრიგებლები მოაცილებენ ამ ოთახამდე რომ მოვდივარ, ზუსტად მივდივარ ხოლმე. არც ვაგვიანებ, არც ადრე მეყვარს მისვლა რომ მოემზადონ და რაღაცა ის რო არ გამოვიწიო და ზუსტად ერთი წუთი რო დააკეთებ ხან ეზოშიც ვიცდი ხოლმე. და შევდივარ და მასწავლებლები უკან მომყვებიან. ოღონდ ამას რასაც გიყვებით, ეს ჩემი დამსახურება საერთოდ არ არის. იმიტომ რომ აი ბავშვები არიან თვითონ მოწყურებული, აი რო დაღლილ ხართ და სადმე მიდიხართ მთაზე და წყალი გინდა, ერთი სული გაქვს, ეს წყალი დალიო, ეს ელოდებიან ბავშვები ღვთის რაიმე ისტორია, საღვთო ისტორია მოისმენ. და რო შევდივარ, აი ვერ აკავებენ. სანამ შევდივარ, დირექტორი გავფრთხილებს, რომ შემოვა ფეხზე არადგეთ, არ ჩაეხუტოთ. ხოცი როგორ ისინი ახლა არ ჩახუტება შეიძლება არც ხელის გადახო მეც ძალიან ისე მორიდებულად ვარ და რასაც ასწავლე მე ეს გაგვირდებია მას ქუჩაში დაგინახეთ ახლა კი დაგინახა მაგრამ როგორ მოიქეც იმას დაგინე ის დაგინახა მაგათად პარკში მიდიხარ სასეირნო და აგდია ნაგავი მე ვასწავლე რომ უნდა მოვარო სამშობლოს და გაიხედა იმ ბავშვმა რომ მე ეს ნაგავი არავარ აუცილებლად გეტყვის იმას ერთხელ მივიტანე ბარისტა ტარი წავიღე სახელოსნოში და გამოაჩარწინა დიდი ფანქარი. მამ ვასილს ნახე რა ესე ქონდა და ეს ფანქარი მივიტანე ყვილია გზაში მაკვირდებია ბავშვები მიდიან შოლ დე ნახე რა ხელა ფანქარია მას შეიძლება შევეხოთ შეიძლება დავწეროთ ანუ თვალსაჩინოებები ერთხელ ფუტკარი მიუყვანე ესე დიდი ანუ რაღაცა გასართობი ის იყო კატების სათამაშო რო ათამაშო დიდი ფუტკარი მიუყვანე და ანუ შევადარე რომ ჩვენს ფუტკრებივით უნავებოთ. ყოველთვის შეიძლება კარგი დაინახო ადამიანს, აი დღევანდელ ქალბატონი მარიკას ვეუბნებოდი შესვენების დროს, რომ დღეს ეხა შევიკრიბეთ ამდენი აი ეს დასრული ადამიანი, მასწავლებლები, ვიღაცამ შეიძლება იყოს მოცილები არიან. აი რა ზიან, რას ლაპარაკობენ ამდენს შეიძლება ვიღაცა, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცადოთ, რომ კარგი უნდა დავინახოთ. ამ ბავშვებშიც ეს უნდა ჩავთესოთ და ეს არის საოცარ შედეგი. შეიძლება დღეს არ იყოს, მაგრამ აი იმ დღეს სკოლაშიც თქვი სიტყვის თქმის უფლება როდესაც მომეცა, რომ ეს 6 და 7 წლის ბავშვები ეკლესიაში დავყავსო, ეს სიტყვები მათ დღეს შეიძლება ვერც კი გაიგო. მაგრამ აი ეს ყველაფერი გამოიღებს შედეგს, როდესაც მაცხოვრებაში დადგება ისეთი მომენტი, რომ აი ახლა როგორ უნდა მოვიქცევა, მას გაახსენდება ღმერთი და გაახსენდება და იტყვის, რომ აი ჩვენ ყველა მისწავლეთ, რომ სამშობლოს სოდნაო და სამშობლოს სოდნაო პირდაპირ ეს ნიშნავს, რომ ღმერთი უნდა შეიმეცნო. ჩემი მისია ის არის, რომ ლექსოს უნდა დაუდგე გვერდით და ასე უანგაროთ ვემსახურობ ჩვენს ბავშვებს და სამშობლოს და ეს კიდევ დღევანდელი ჩემი მდგომარეობა, ეს სასწაულია საერთოდ ცოცხალი ვიქნებოდი თუ არა, ეგეც საპირველი იყო და ეხლა ეს რომ მართლა სასწაულია და მადლობა ღმერთს ამ ყველაფრისთვის. ესე აქედანვე ჩართული იქნება სამშობლოს ცოდნების პროექტში და სამშობლოსთვის აღიზრდება ღირსეულად. საუკუნით ხან მართლმადიდებელთა შესვენებული ქრისტიანები, აქა განსვენებული, აქა სამშენებელი, აქა უკეთ სასულიერო პირი. ჩვენს მიერ დღესდღეობაში მოხსენებული, როცა შევედრებით, ახლა შესვენებული დეკანოზი ლონგინოს, თევალი ქრისტიანო, დეკანოზი ლონგინოს, ყოველი ჩვენი წინაპარი მართლმადიდებელთა შესვენებულია.
Madloba am შესაძლებლობისთვის და ამ ყველაფრისთვის ამავახტანგს და მადლობა ლექსოს და ყველა თქვენთაგანს რომ აი დღეს ჩვენ აქ ვართ და ღვთის წინაშე აღვასრულეთ ის მსახურება რომელიც დედამიწაზე არის ყველაზე და ყველაფერზე აღმატებული და ეს არის ამას ნამდვილად როგორც ვამბობ ამას გულწრფელად და თქვენს ხვდებით რომ ამას ჩვენ ბოლომდე ვერასოდეს ვერ გავიაზრებთ. თავარია ერთი. ჩვენ გვინდოდეს ამაში თანამონაწილეობა. და ნელა-ნელა ღმერთი გახსნის ჩვენ გულს მადლის დასატევად. და მაშინ უკვე დავიტევთ იმ მადლს, რომელიც არის უძლურთა მკურნალი და ნაკლულებთა აღმასრულებელი. მართლმადიდებელი უნდა იყოს ბედნიერი ყოველთვის. შინაგანად სული შეიძლება სტკიოდეს შეიძლება განსასწრელი კონდეს შეიძლება წინააღმდეგობა კონდეს მაგრამ ის უნდა ხარობდეს მარაჯამს და ზუსტად ეს არის ჩვენი ხსნა რომ უფალი რას გვეუბნება ვინც ეზიარება ჩემს სისხლს და ხორცს მე ვიქნები მასთან ყოველთვის 203 ჩემი სახელით სადაც არის იქავარ მე და ჩვენზე მეტი ბედნიერი არის ვინმე ვარ არის არა. როცა შენ ქრისტესთან ხარ მოსული და შეიძლება ვთქვათ ჩვენ რომ ჩვენ ეხლა სამოთხეში ვართ. ეს არის ჩვენი ამ მომენტში მიწერი სამოთხე, რომელიც თანაზიას ხვდის ქრისტესთან იმ სამოთხის მოლოდინში, რომელიც არის მარადისობა. მერთმა დაგლოცოთ, გაკურთხოთ და ამ მარადისობისთვის გაგამზადოთ მერთმა ყველა და უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ მომავახტანს. უნდა ჩავეხუტო. და არასოდეს დაგივიწყებ ამას. მე დღეს სავსე ვარ ამ სიხარულით, ამ ადლით და გამყვება მთელი ცხოვრება და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და ამ ყოველაფრისთვის და დალოცულ გახარებული იყოს და იყავით და მოდი დავამთავრებ იმით რომ ჩვენი მიზანი რაც არის დედაღთიშობას ხოლოდ რომ ამ მიზნის აღსრულებაში შეგვეციოს რომ ისეთი სიმდაბლე მოვიპოვოთ რომ ჩვენი სიმდაბლით ხო აღმაღლდეთ და ჩვენი სიტყვა იყოს ყველასთვის ის სიტყვა რომელიც მოხდება გულის გულში რაცაც გვეუბნება ხოლმე ლექსო მასწავლებელი და ეს არის ზუსტად რომ ადამიანის გულში ჩადის ეს ნათელი და სიყვარული რომელიც არასოდეს აღარ ამოვა და ღმერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოს და შეგვეციოს ყველაზე და ხუშობელი და ღმერთმა სიხარული მოგმადლოთ ამ უძველესი ტაძრიდან ჩვენ ესეც ჩავიფიქრეთ რომ თქვენი შეკრება რადგანაც ეს საქმიანობა თქვენი ძალიან მნიშვნელოვანია იცით და ბავშვებთან არის ურთიერთობა და ბავშვი კი იცით რომ ძალიან სათნოა და იქ შეცდომის დაშვების უფლება თითქმის არ გვაქვს შემოკარგებო რადგანაც აქ შახმატური ნაბიჯები უხნა იქნეს გადადგმული მოვიფიქრეთ ესე რომ დედაღთიშობელს შევავედროთ უძველეს ტაძარში შევავედროთ ჩვენი საქმიანობა რადგანაც მოგწეს გონიერება
განს და ამ ყველაფრისა ძალა მოგწეს რომ მტკიცედ შეურყევლად ვიდგეთ ამ საქმეში და ღვთის მადლითა და წყალობით დედა ღვთის მშობლის ფარულობით ფარველობის ქვეშ შევძლოთ ამ საქმიანის ბოლომდე მიყვანოთ ჩემო გარკვეულ მტკიცედ და შეურყევლად რადგანაც აქ არ უნდა შეფყოლდეს ადამიანი უნდა განვითარდეს რადგანაც თუ თვითონ არ განვითარდა ისე ბავშვს ვერ განავითარებს და ბავშვზე დაბრალება არ გამოვა ამ ყველაფრისა ჩემო გარკვეულ ხომ ჩვენ რომ გავიზრდებით ქრისტე ღმერთთან სულიერებაში საღვთო მადლი მა გახსოვთ თქვენ რომ ყველაზე უძლურები და გაუნათლებლები აქცია ყველას დიდ მოწყვრებად ამ ქვეყანაზე გახსოვთ თქვენ როდესაც მოციქულები გარდააქცია დიდ მოციქულებად მეთევზურებისაგან საღვთო მადლმა ეს მოიპოვოთ მადლი რათა ბავშვებს გაუნაწილოთ მერე და ეს ბავშვები კი მერე ჩვენ გვასახელებენ ქრისტე ღმერთთან ჩემო გარკვეულ ღმერთმა სიხარული მოგმადლოთ და დაგვასრულოთ ქვეყანაზე მე ბედნიერი ვარ რომ ძალიან წარმატებით დასრულდა ჩვენი პირველი კურსი მე თავში როდესაც ბატონ შაუასთან მქონდა შეხვედრა იქ აღნიშნე რომ 20 ბავშვი მყავდა სისტემატიური მაგრამ ბოლოს დაგვრჩა 16 და მე ახლა მიზნად დავისახე რომ ის 4 ბავშვიც რაც საკურველია სხვებიც მათთან ერთად მაგრამ ის 4 გაპარული ბავშვი რაღაცა შეცდომების გამო იყო თუ რის გამო იყო ისე უკან უნდა დავიბრუნო აი მე მაშინ ვიტყვი რომ ახლა გამარჯვებით გავიარეთ ის პირველი კურსი მაგრამ შედეგი ნამდვილად ძალიან კარგია ბოლოს მქონდა ღია გაკვეთილი აი ერთი კვირის წინ მშობლებთან ერთად რამოდენიმე პედაგოგიც მოვიწვიე და მათთან ერთად გავიარეთ ყველა ის მთავარი საკითხი რაც ისწავლეს ამ ხნის განმავლობაში ბავშვებმა და აი მართლა გაოცებული დავრჩი ყველაფერი ზედმიწევნით იცოდნენ ძალიან კარგად გასცეს ყველა შეკითხვას პასუხები და შესაბამისად ეს ბავშვები დავაჯილდოვეთ მერე სიგელებით და რაღაც ეს სტიმული იყო სიხარულისგან თვალები უბრწყინავდათ ბავშვებს და მე მათ დაუპირდი რომ ჩემი საჩუქარი პირველი კურსის დასრულებისა იქნებოდა რომ ძალიან რამდენიმე ბავშვი ჰქონდა სურვილი ბოდბის მონასტერში ერთად წავიდეთო და მე ჩემი პირადი საჩუქარი იქნება ეს თქვენთვის მეთქი რომ ბოდბის მონასტერში აი ივლისის ბოლოს ყველანი ერთად წავალთ და წმინდა ნინოს საფლავთან სამადლობე პარაკლის გადავიხდით იმისთვის რომ წარმატებით დასრულდა პირველი კურსი მოგესალმებით მოხარული ვარ თქვენთან ვარ ბედნიერი ვარ უფრო მეტიც მახარებს თქვენთან ურთიერთობა. მე წარმოვადგენ გურჯაანის რაიონის სოფელ კალაურის საჯარო სკოლას ამ შემთხვევაში ვარ პედაგოგი და ერთ მხრივ ძალიან კარგია რომ ეს სკოლაში ტარდება, იმიტომ რომ ბავშვებთან ურთიერთობაში და ბავშვების მოზიდვაში მეხმარება ეს. და ფაქტობრივად მე ლექსოს გაყვალულ გზაზე მივდივარ, იმიტომ რომ ამ ადამიანმა 2013 წლიდან ფეხი შემოდგა კალაურში და შემოდგა და როგორ შემოდგა, შემოიტანა ეს სიტყვა სიყვარული. და ამ წლების განმავლობაში ბავშვები თითქოს მიჩვეულები იყვნენ, რომ თვეში ერთხელ მაინც, ორ თვეში ერთხელ მაინც გამოჩნდებოდა ეს პიროვნება თავისი გუნდით და ახარებდა მთელ სოფელს და არა მარტო მოსწავლეებს, მრევლიც სულ მოუთქმელად ველოდებოდით ხოლმე, რომ ესენი უნდა მოსულიყვნენ და გადმოეცათ დიდი სიყვარული და სითბო სამშობლოს შესახებ, წინაპრების შესახებ და საერთოდ იმ სიახლის შესახებ, რომელიც ჩვენ ძალიან გწურია, გვათბობს და გვახალისებს. და მოკლედ დადგა დრო გასული წლის სექტემბერში, რომ დამირეკა და მითხრა, რომ აბათ ამარ უნდა დავიწყოთ ეს და ხელი უნდა მოკიდო შენ. ცოტა არ იყოს ახლა შევფიქრიანდი, მაგრამ კარგი შეფიქრიანება იყო, გამახალისებელი იყო. მე ისეც სულს და გულს ჩაგიდებს, რომ ის მიძინებული ძალები, რაც ჩვენში არსებობს, რაღაცნაირად თავს წამოყოფს ხოლმე და თავში შეგაცნობინებს, რომ შენ შეძლებ ამას და გააკეთებ, რა თქმა უნდა, ღვთისწყალობით და ლექსოს დახმარებით და ასე დაიწყო ჩემი საქმიანობა. ახლა როგორც პედაგოგი მე გავაკეთე ეს დიდი პროექტია, უზარმაზარი პროექტი და ამ უზარმაზარ პროექტში პატარა პროექტი ჩავდე ჩემი ბავშვებისთვის და გავწელე მთელი წლის განმავლობაში რომელ კვირაში რომელი გაკვეთილი უნდა ჩამეტარებინა და ეს მეხმარებოდა მე რო სრულყოფილებაში როგორ მოვიდოდა წლის ბოლოს და
გამართლა ამან და სხვათა შორის ეს წარუდგინე მე დირექციას და ძალიან მოეწონათ და მოიხიბლენ. მე აღნიშნე იქ ამონაშვილებთან, როცა შევხვდით, რომ ჩვენი ლოგო შევიმუშავეთ და ბოლოს და ბოლოს რო შევხვდებოდით ხოლმე, ვამბობდით, რომ ჩვენი დევიზი რა იყო? ის იყო, რომ შენში უნდა გადაარჩინო შენი წილი საქართველო. და როგორ უნდა მიხვიდი ამ გზაზე, თუ არ გაიარე აი ეს წიგნი, თუ არ იარე ტაძარში, არ ახსარება, არ თქვი, არ ეზიარე და აი ამ ყველაფერმა თავი მოუყარა აი ამ წიგნში. წიგნმა გასაქანი არ მოგცა, უნდა მივსულიყავი თავისთავად, შედეგი იყო ტაძარში მისვლა. საკმაო ბავშვები შემოვიდნენ, 20-21, ზოგჯერ იკლებდა, ზოგჯერ იმატებდა, აი ბანაკმა ძალიან იმოქმედა. ის ბავშვები, რომლებიც ადრე მერყეობდნენ და არ შემოდიოდნენ ხოლმე, ბანაკის მერე ამათ ვინც მყავდა წამოყვანილი 8 ბავშვი იყო და ჩამოვიდნენ და თქვეს იქ რა ნახეს და რა ურთიერთობა და რა სიყვარული და რა ცრემლის ყრა იყო, სიყვარული ცრემლის ყრა. მერე ისინი შემოდიოდნენ ხოლმე გაკვეთილზე და მესწრებოდნენ და ოღონდაც აი ჩვენც წაგვიყვანეთ ბანაკშიო და რაღაცა ხომ უნდა წაგახალისოს, დიდებიც ესე ვართ და პატარებიც ხო, რა თქმა უნდა, თავისთავად. მე დავითნეობა სასწავლისთან. ხო, ჩვენი ტაძარში მიიყვანა. და ეს მართლაც დიდი შედეგი იყო ეს, რომ ხუცურით დაინტერესდნენ კიდე. აი უბრალოდ მეთქი, აი ქართველები ხართ და შეხვედით ტაძარში და იქ ხატზე წერია ვისი სახელობის ხატია იქ და ამ დროს შენ ქართველმა ქართული არ იცი როგორ წაიკითხო და ვისი ამბორო და ვის თხოვნო შეწევნა და დახმარება და ამანაც იმოქმედა ბავშვებზე და დაიწყეს ხუცურის სწავლა, გლოვანის შესწავლა. მეტნაკლებად ახლა ვერ ვიტყვი, რომ ეს ისეთი შედეგი იყო, რომ აი მაგრამ მაინც და კიდევ ერთი რა არის, აი სკოლასთან რომ არის ეს არსებული აი ამ გაკვეთილების ჩატარება, უპირატესობა რა აქვს? სკოლაში ხარ, თვითონ სკოლაში ჟღერდება, რომ აი აქ ამ საკლასო ოთახში ტარდება გაკვეთილი, სამშობლოს ცოდნეობა. რაღაც აი უკვე ამ ბავშვებში, მასწავლებლებში, მშობლებშიც უცხო აღარ არის, უცხო აღარ ხვდება. ძალიან კარგია სამროლო სკოლა. მივესალმები და მამაილია ამაზე რამდენი წელია წუხს და იბრძვის, რომ როგორ მე შენობა დასრულდეს, რომ სამროლო სკოლაში გადაინაცვლოს. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია სკოლა, არანაკლებ მნიშვნელოვანია მოიცვა ბავშვები. აი ჩვეულებრივ მათემატიკა ტარდება, ქართული, ინგლისური, აი სამშობლო ცოდნეობა და თითქოს ბადეშია ჩასმული ეს საგაკვეთილო პროცესი. ლექსო მასწავლებელმა თავიდან მითხრა, რომ შეიძლებაო პირველად რომ მოვიდესო 30-40 ბავშვიო, მერე ცოტა დააკლდესო, მერე კიდევ დააკლდესო, აი ორი ბავშვიც რო დარჩესო მუდმივათო, ეს უკვეო ჩავთვალოთო, რომ წარმატებაო. კვირაში ერთ დღეს ძალიან დამეხმარა სახელმძღვანელო გადმომცა და გავანაწილეთ ისე, რომ კვირაში ერთ გაკვეთილს ვატარებდით გაკვეთილების შემდეგ, თანაც მე დაწყებითების სპეციალისტი ვარ, კლასის დამრიგებელი და ყოველდღე ხუთი გაკვეთილი თვამთავრებ, მაგრამ მოსწავლეები მყავს მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე კლასელი მოსწავლეებიც, რომლებსაც ისეთი დღე შევარჩიეთ, რომ ყველას ექვსი გაკვეთილი აქვს. ამიტომ მე ერთი გაკვეთილი, მეექვსე გაკვეთილი ვისვენებდი, ან შეიძლება სახში გადავსულიყავი და ისევ გადმოსულიყავი, რომ ამ ყველა ბავშვისთვის ხელი შემეწყო, რომ ან გაკვეთილებიდან გამოყვანა ხო არ შეიძლებოდა. და მეხმარებოდა ლექსომასწავლებელო კიდევ ის, რომ შაბათს ხომ ზუმში ჩემი უმრავლესობა ბავშვები ზუმში ესწრებიან გაკვეთილებს და შაბათს ზუმში ვესწრებით, მე ბავშვებთან ერთად ვესწრები და მეც მათთან ერთად სწავლობ ბევრ ამეს და გვეხმარებოდა ეს და ორ შაბათს უკვე ჩვენ გაკვეთილებს ვატარებდით 6 გაკვეთილის შემდეგ. ეს ძალიან ჩემთვის იყო და უნდა ითქვას, რომ იმ დაწყებული 30 და 40 ბავშვიდან აი უკვე წლის ბოლოს 12-14
ბავშვია, რომ ყოველ შაბათ კვირას ეზიარება. ანუ აღმსარებლები გახდნენ და მაზიარებლები. ბანაკმაც ძალიან ხელი შეგვიწყო. სტიმული დიდია, აი ბევრი ვიცი, ბევრი მოსწავლე რომ უნდათ გულით უნდათ რომ დაესწრენ გაკვეთილებს, მაგრამ ზოგს ცეკვა აქვს, ზოგს ინგლისური, მათემატიკა გაკვეთილების შემდეგ და აი ეს უშლით ხელს. ერთი ორმა მშობელმა მითხრა რომ მომავალ წელს უნდაო ვთხოვო ცეკვის მასწავლებელსო რომ თქვენ ანუ ჯერ თქვენი გაკვეთილი დაიგეგმოს რომ მე იმის მიხედვით დავანიშნინო იქნება რომ არ გაუცდეს გაკვეთილები. ბავშვებში ძალიან დიდი ანუ აი ბოლო ვინც სკოლაში ასწავლით დამერწმუნებით რომ ივნისი რაც დაიწყო ფაქტურად გაკვეთილებს აღარ დადიან ბავშვები და აღარ მოდიოდნენ სკოლაში. ხო და წინა დღეს მირეკავს მოსწავლე რომ ხვალ ხო გვექნება სამშობლოსოდნეულის გაკვეთილება. რა ვიცი მეთქე, თუ მოხვალ რა თქმა უნდა გვექნება. გაკვეთილებზე არაო, მაგრამ გასაკვეთზე აუცილებლად მომალ. ასე რომ არც ერთი კვირა არ გაგვაჩნდა, არც ერთი და აი დაწყებული ოქტომბრიდან ზუსტად გავიარეთ, ყველა თემა გავიარეთ. კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენ გიყურებთ, თქვენ წრეში მოხვდი. მადლობა ღმერთს ყველა ამისთვის და მადლობა. მადლობა თქვენ. ლექსო მასწავლებელს და რაც მიყვარხართ ყველა. ნინო მასწავლებლის შვილი არის მონაზონი ბერ მონაზონი მონასტერში ეგრე რომ დიდება უფას. ძალიან გახალისდნენ ბუნებაში გასვლით, იქ ზუსტად იყო ეს ანუ ეს აფრიკული მისის თემატიკაც დაემთხვა, ეს ალბათ ის იყო და ეს წრე გავაკეთეთ, ჩავეხუტეთ და ყველას კარგი უნდა გვეთქვა. ერთი მეორეზე ერთმა ბავშვმა იყო რომ აი წამოწდა რომ რაღაცა მე ცუდიც მახსოვსო და ვთქვი რომ ეს არა და გაჩუმდა და ეგრევე მიხვდა რომ ეს იყო და იყო საოცარი გაკვეთილი. ამის მერე ძალიან შეიცვალნენ ბავშვები ამ გაკვეთილების მერე და ეს ბიჭიც გვესწრებოდა ამ გაკვეთილზე და ბოლოს ანუ დასამშვიდობებელი გაკვეთილი რომ დავამთავრეთ წელი, ისე ბუნებაში ჩავატარე ყველა კლასთან, ანუ მეოთხეებთან შევდივარ, მეხუთე და მეექვსე და შევდივართ იმ მოედანზე ულამაზესი გარემო გვაქვს ახაშნის სკოლაში და მთელი ეს მინდორი სავსეა ქაღალდებით, დაკუჭული ქაღალდებით, ნაგავი ვინ გამოიტანა, ვინ დაყარა და მეთქი რა გავაკეთე, როგორ ამ გარემოში მეთქი ძალიან გამიჭირდება ჩემ თავს ვეუბნები და ბავშვებო მეთქი სანამ გაკვეთილს დავიწყებდეთ მე მეთქი უნდა უნდა დავასუფთავო მეთქი და ის ბავშვი რომელიც მთელი წელი მინაგვიანებდა იმას მოვიდა ჩემს გვერდით და აღიკაეს და ჩემთან ერთად იყო და იმის მერე და როგორც მე ვაიმე საოცრად და რა მივხვდი და ბევრ ბავშვი მოხვდა ესეთ უბრალოდ ერთი აი ყველაზე გამორჩეული და ეს აი ამ თემების დამსახურება, აი ამ წიგნის, აი ამ პროექტის და ალბათ ღვთის და მასწავლებელო, რო გიყურებთო, ასე მეუბნებოდნენ ეხლა ეს ბავშვები, ვინც არიან სამშობლოსოდნეობის. აი რა სიტყვაც არ უნდა თქვათო, თქვენგან სულ სხვა რაღაცა მოდისო და აი საათ ნახევარი მიზის ეს ბავშვები, მე არ მყავს ისეთი მოსწავლე ხატყაში, რომ ხელი შემიშალოს რამეზე. აი გასუსულები ზიან და სრული თავისუფლება მეძლევა, რომ მე ეს ყველაფერი ჩავატარო თავისუფლად და ერთი 45 წუთი გვეძლეოდა, მაგრამ რადგან გაკვეთილების მერია და არ გვეშლება ხელი, საათ ნახევარი ისე გრძელდება, რომ ვერც ისინი იგებენ და ვერც მე ესე მიმდინარეობს და მადლობა უფალს ამის თვის და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის წიგნი არის ვეფხის ტყაოსნობა და მე გირჩევთ ლექსომასწავლებლო დღეს ჩვენ ვისაუბრეთ და ასე გადავწყვიტეთ რომ უნდა გთხოვოთ და ვიცი რომ უარს არ გეტყვით ყველა სამშობლოსწოდნეობის პედაგოგს აი ასე როგორც მე გავდიოდი ეს გასაკვეთებად ასე გავაკეთოთ აუცილებლად უნდა გავიაროთ ყველამ და თავიდან აი კიდევ ერთი სული მაქვს რომ თავიდან გავიარო ეს ყველაფერი მე ამას ვდები რომ ეს ჩემთვის არ მომეცა ეს სიცოცხლე და აუცილებლად უნდა ვიდგე აქ და აი იმ გულიდან ვესაუბრო ყველას ბავშვებსაც თქვენს უყოლას და სანამ ცოცხალი ვარ აი ესე ჩემი სუნთქვა არის სამშობლოსწოდნეობა და აი ეს ყველაფერი მომწანი მოგკითხავთ ყველას ქრისტეს მიერ სიყვარულით მე არ ვიდა რა აღნიშნო აქედან ესეთი სითური ტალღები მოდის რასაც საგულდაგულოდ ვეძახით საგულდაგულო სითური ტალღები და მეც მინდა რომ რაღაც სითხო გამოხატოთ თქვენად
ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ის სვეტი, რომელიც წინავს, სვეტი, რომელიც რომელიც სვეტიც ამოდიოდა იქიდან, რომ მასწავლებლისა და მოსწავლის ურთიერთობა არის. ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ძალიან ფაქიზი თემა არის, მასწავლებელმა ერთი პატარა შეცდომაც არ უნდა დაუშვას. Და ყველა ვცდილობთ იმას, რომ ერთი პატარა მარცვალი ჩავაგდოთ. Და მე თვითონ განვითარდება. ნიჩბისის ბანაკი იყო, მანამდე რამდენი ბანაკი იყო, ბაკურიანში წავედით. როგორი ბავშვები მოდიან? როგორ შეიძლება ვთქვა, რომ ჩვენი ბავშვები რაღაც ჩარჩოებიდან გამოსულები არიან და ძალიან თავისუფლები არიან? აი შეხედეთ ჩვენ ბავშვებს ბანაკში, შეხედეთ ჩვენი ერი არასდროს გადაშენდება და ძალიან სერიოზული თაობა მოდის. პატრიოტული ჩვენ არ თქვის ისრომ ეგეთი პატრიოტიზმი. მე მეგონა რომ მე პატრიოტი ვიყავი და არაფერი პატრიოტი არ ვარ. აი მაგ ბავშვების შემყურე. როგორი გულანთებულები არ, როგორი ერთმანეთს, როგორ სიყვარულით არიან ერთმანეთში ჩაჭედილები. ამ ბანაკმა საერთოდ ყოველგვარ მონოდის გადააჭარბა. მასწავლებელს ყავს ერთი მოსწავლე და მოსწავლეს ყავს ერთი მასწავლებელი და ჩვენ უნდა გავხდეთ აი ამ ბავშვებისთვის ის ერთადერთი მასწავლებელი. ოღონდ ეს რითი ხდება? უნდა, ოღონდ არ ვიცით, ეხა მოვიდა ერთი ბავშვი. შენ ზუსტად იმას უნდა ელაპარაკო. საერთოდ რო არ მოვიდეს, ეხა მე როგორც ვატყობ, ეხა რა თქმა უნდა, ჩვენ ქალაქში ვართ და შედარებით დიდ აუდიტორიასთან მაქვს შეხვედრა, მაგრამ ერთი ბავშვიც რო მოვიდეს, ზუსტად იგივე გაკვეთილი უნდა ჩავატაროთ. და ეხა მე მინდა აი ჩვენი ეს ღვთისნებელობა დავიწყოთ იქიდან, რომ თავდაპირველად ღმერთი ღვთისნებით იქნება ზოგადად სამყარო. მაგრამ ეს არის სიყვარულით იქნება სამყარო, ღმერთის სიყვარულია. და ვასილი დიდის თანახმად სამყარო იქნება 6 დღეში. მაგრამ გრიგოლ ნოსელი, ვასილი დიდის ძმა, წმინდა გრიგოლ ნოსელი საოცარ ამას ამბობს, უფრო აზრის აღმაფრენა არისო, წმინდა მამები ამბობენ, ერთ დღეში იქნება სამყარო, მაგრამ ეს დღეებიო მოადომა განაწილებას. აი რომ წარმოიდგინოთ ყველაფერი ერთად რო იყოს ახ ამ ოთახში. და მე ერთ დღეს ეს კამები დაალაგდეს, მეორე დღეს ეს ციგნები დაალაგდეს და ესე განაწილდა. მაგრამ თავარი უპირველესი და უპირატესი არის, რომ აი ამ შესაქმის ბოლოს იქნება სამყაროს გვირგვინი. ეს არის ადამიანი, რომელსაც შთაბერა უკვდავი სული და თავისუფალი ნება. აი ნახეთ ამ სიტყვებს, როდესაც ვისმენთ, მე მიფიქრია, რომ ამაზე რთული საქმე არ არის, რომ აი ყველაზე სამყაროს გვირგვინთან გაქვს შენ შეხება. და პირველ რიგში რაც უნდა ასწავლო, უნდა უთხარო შენ გაქვს თავისუფალი ნება და გაქვს უკვდავი სული. მაგრამ თავისუფალი ნება იმას კი არ ნიშნავს, რომ შენ როგორც გინდა ესე მოიქცე. პავლე მოციქული საოცარ სიტყვებს ამბობს, რომ ყოველივე ჯერ არს შენ და არამედ არა ყოველი უმჯობეს. ყველაფერი შეგიძლია, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო არ არის. ამისთვის ჩვენ შედარებებს უკეთ მოყავს ბავშვებთან, რომ აი ღუმელს რო ხელს მიადებს, ხელღუმელს დაგეწება. ბავშვი მარ იცის, მაგრამ დედა ეუბნება, რომ ეს არ გააკეთო. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი ბავშვს, აი როდესაც სწავლობდი კიდევ ერთხელ გეტყვით, იქ სემინარიის რექტორი ვინც იყო, გვეუბნებოდა ხოლმე, ყოველთვის დაუსვი თქვენ თავს კითხვა, რას ელოდება ღმერთი შენგან და შენ რას ითხოვ ღვთისაგან. და ალბათ მასწავლებელმა პირველ რიგში უნდა ითხოვოს ის, რომ უნდა უთხრას უფალს, რომ მაუწყე მე უფალო გზაი, რომელსაცა ვიდოდე. უნდა დაუთმო უფალს და უფრო უკეთესად მოგვარდება ყველაფერი და ეს უნდა ვეცადოთ და ეს არის ყველაზე მთავარი მოკლედ, რომ დავამორჩილოთ ჩვენი ნება უფლის ნებას. ეს დღე ჩვენთვის არის სამშობლოს წოდინება. ჩვენ ერთმანეთს ვესაუბრებით და ვესაუბრებით ყველაზე დიდ ტკივილზე, რაც სამშობლო ჰქვია. ახლა ყველაზე გვაქვს კავკასიური ცარცისწერა ნანახი. დღეს ჩვენი ქვეყანა პატარა მიხეილია. არც ერთია მშობელი და არც მეორე. არც ერთი მხარეა და არც მეორე მშობელი. ემა თუ მივიაცა ასეთო მე დავხდეთ, ნება მას გაგლეჯენ შუას. აი აქ ჭირდება საზოგადოება, რომელიც სამის გაგლეჯის საშუალებას არ აქვს. ჯახოს ხძინები გაქვთ, ყველა წაკითხული ყველას. მე მომბეზრდა თემურას ხევსთავის როში ყოფნა. და მარგოს, ჩემ მარგოს ყოფნა, სამშობლო მარგოს ყოფნა, მარგოს მდგომარეობაში ყოფნა. აი ამიტომ არის საჭირო სამშობლოს წოდინაობა სწავლა. უნდა ასწავლო. შეიძლება ქონდეს რაღაცა ნაკლე, ქონდეს ამასაგან ყველა დაზრული არ არის, მაგრამ აუცილებელია, რომ ეს აი ნახე ხარ უსმენი ამ ბავშვებს, ყველას უსმენი და საოცარი რაღაცა ხდება, იცი რომ
ედაერთ ხელ დავწმუნდი რომ სანამ ქართველ დედას არ დაუბრუნებ საქართველოს ჩვენი საშველი არაა პასუხის მგებლობა ქვეყანაზე ღვთისმშობლის ცოფხადე ხარ დედა მონდა აიღოს სენ ძალიან კარგად ისო შემოიქცო ზიადაური ირაკლი ჩვენთან თე რო არის მაგრამ ასეთი მომიყ ამბავი რომ ჟინველი დაგუბეს ქვაიღრი საფლავის ქვაზე ასეთი წარწერა იყო დედის საფლავის ქვაზე ჩვენ ვიყავით 17 დედმამიშვილი, მე ვთოვებ 18 შენ დედაგისაც კითხავს. აი ეს სენა მაქამდე არ მივალს. შენ როეს დედა მუნდა აიღოს პასუხის მგებლობა და ერთხელ ასეთი ლექსი მქონდა და ზურა კაფიანიძე შემოჩაე მეგობარი და ზმადნაფიცი. ბიჭო რა დღეს შევგაგიო მითხრა. მე ვთხარ ზურა თუ კარგად დააგვერდები, ჩემს თავზე საუბრობ ამ ლექსში. და შენც ახარ არა? შეიძლება შენც რაკე შენც მოხვდა გულზე შენზე ვსაუბრო ასეთი ლექსია დედაკაცებში გადასახლდა მამათა სული მამაკაცებში დედაკაცის სული დასახლდა ჩრდილე მიადგა თალხი ჩრდილე სიცოცხლის სურვილს ბრალ ხეობაში მეტოვებს გავარმა დაძრავს ვეღარც გადაღრღნის უბაგუნე მარჯვენას მკერდზე თავი მოვიკლა არ მეტოვებს დროს მარჩემას ქართულის დედაბო საქართველოს შეედგით ხრებზე რადგან კაცებმა უარი თქვი დღესარჩენა ყველა ცივისო ადამიანის დაფლეთილ გულზე დამდორდა სისხლი სისხლის ბორბა ძალზე მდორია თვალცრემლიანი ჩემს ჩამოღლე სამშობლოს უმზერდა ჩემი თავი გარდაცვლილი უკვე მოგონია დავარ ჩემსავე დაღანთრებულ ცახცახებ ძვლებზე დამბლა დაცემულს შემეთრთოლას ქარე მარჯვენას ქართულის დედაბო საქართველო შეედგით ხრებზე რადგან კაცებმა უარი თქვი გადასარჩენა. მოდი ამინდე თემელოს რა გამახვილო ხო რა დღება აუცილებელი ჭირდება მითოლოგიაში ჩახედვა. იმ მითოლოგიაში რა სიბზნე რა საიდუმლო მსაიდუმლობა შემეც აქამდე დამარხულია. რა საიდუმლობა რა საიდუმლო დამალული ილია ჩავჩევაძის ოქროს აკვანში ბაზალეთის ძირზე რო არის. რო ჩვენი სენატორი თუ რა ლოცნობს ქართველი ამ ხმის გამოდაბადებას რა საიდუმლოა ჩადებული აი ახლა ყოველთვის სამსო ხო ასეთ კითხავს სამხომა შე ჩემთვის სამშობლო რა არაა ჩემთვის სამშობლოა ბინ აი ეს ქართული გონება კავკასიონის ქერძე მიჭაშული ამის აშვება არ უნდა დღევანდელ სამყაროს ის ამიტომ გევჭის ქართული გონება რო ქართველმა კაცმა ფლენად გამოიყენოს შენ თითის დავქნევი არავინ აღარ არ დამიწეს ზურგზე იმიტომ რომ შენ ვეფხისტყაოსანი გადაწერია შენ არ გამაგ აქ დავხარეთ თავი და ვეფხისტყაოსანის მერე თუ თავ ჩაკენდრულები მოვდივართ ვეფხისტყაოსანი უნდა აი ეს გონება ქართული გონების გაგუზება გჭირდება ახლა როდესაც ბრძანებს ეს რაფიელერის თავი სამშობლო როგორც უფალი ერთი აქ ყველაზე ეს რაფიელის არის მოგონილი სიტყვა კი არაა ეს უფალმა ამის ათქმელა დატოვა ვაჟაბშალო რო ბრძანებს რომ თას ვიყავ მწერვალზე ვიდე თვალწინ ვიაფერა ქვეყანა თაზე ხებზე მესერ რომ ზეთერო პარაკვედი მერტანა ეს ვაჟაბშალო მტყამ მაშინ რო თამის უფლება მოიპოვა როცა უკვე 40 წელ გადაცილებული იყო ყველა ყველა ნაბის შესას უფალის ზომავს რას რა დროს და რა ის თქმა შეგეძლია რა დროს და ის თქმის რა თქმის უფლება და აი დღეს ჩვენ აი ამ სამშობლოს მოსავლების შესავლის უფლება მოგეცა შენ მოგეცა და უნდა შეასრულო თითოეულ თქვენგანს მიეცა სამშობლოს სამშობლოზე როგორ მწყინდა როდესაც სამშობლოზე სწავლა გჭირდება სამშობლოს მე როგორ შეიძლება სამშობლოზე შინაარსზე ლაპარაკო მე აი ხელსონ ბავშვს როდესაც ვიძინებ ბაჟას სიტყვებს მესეჯს მომში მაგონდება ღმერთო სამშობლო მიცოცხლე ძინარი სამაზოდელი აი ეს უნდა იყოს ჩვენი თავსასტუმალეს დასადელი ბავარ საღამოს დაინა და ეგო გაიღვიძე აი ეს ილოცი ამაზე მამაოს როცა ეგეთქა მამაო ჩვენს ალოცაც როცა ეგეთქა მე ეს თქვი ბაჟას შანაც ეს ახარს გევარ აი ალაღა კითხვი დასაჩქრო მოგონებ ღმერთო სამშობლო მიცოცხლე ძინარი სამაზოდელი აი ამ დროში ვარ მე. თემი მაგ ეს არის ყველა ჩვენო განის მოვალეობა როგორც ადამიანისა, როგორც პიროვნებისა, როგორც ერისა. ამიტომ ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს რომ ვიყოთ
ვერძე გამდგარი ამ თემისაგან, ამ საქმისაგან. Გან კიდევ იმეორებ ჩვენი მოვალეობა ეს, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ. Ანუ ქრისტეს მიმდევრები ვართ. Სამშობლო პირველია ჩვენთვის, ქრისტიანებისათვის, ქართველებისათვის, იმიტომ რომ სული ღვთისა, სხეული მიწისა. ამიტომ იღო ლაპარაკი აქ და შეათარი და ყოველს იქნებოდა გამოდა ეს გამო ეს არის უწყვეტი თემა. როდესაც საუბარია სიყვარულზე, სამშობლო სიყვარულზე. სამშობლოში მოიაზრება თავისთავად ერი, პიროვნება, ყველა ის ცხოვრები ქვეყანაში. ამიტომ კიდევ მეორეს ეს თემა არის გლობალური და ამ თემას ჭირდება ძალიან დიდი ძალისხმევა. Да, ეს ხერხს გააჩნია. ამის ნიჭიცაა, ამის უნარიცაა და მე მადლობა ღმერთს რომ აი გამოჩნდა ესეთ ადამიანი ლექსოს სახით, როდესაც ჩვენ ხედავთ თუ რა მასშტაბები შეიძინა დღეს ამ საკითხმა, ამ საქმემ ჩვენს ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ეს თქვენი ჩართულობით ხდება ეს ყველაფერი. თქვენი ჩართულობით. თუ თქვენოთ არ მოხდებოდა. Მადლობა გიხდით ყველა თქვენთანაც იმაში რომ თქვენ გარკვეული თქვენი წილი გაიღეთ იმისათვის რომ შეგეტანათ ბავშვებში აი ეს სულისკვეთება რომ ბავშვები აღძრული იყვნენ სამშობლოს სიყვარულისათვის. რა თქმა უნდა ეს ერთი მეორეს გარშე არ ხდება ქრისტიანობა სამშობლო ვერი. ამიტომ რა თქმა უნდა საქმე ბევრია გასაკეთებელი, მაგრამ რაც გააკეთეთ ამისათვის შევწიროთ ღმერთს მადლობა. ჩვენ ახალ სახეებს ვხედავთ ამ საქმეში და ეს სასიყვარულოა რა თქმა უნდა და ასეთი სემინარები ალბათ უფრო ხშირად ჯობია. ეს საქმე კეთება მორჩილებით, ეს საქმე კეთება პატრიარქის ლოცვა-კურთხებით. აი ეს არის ყველაზე მთავარი. ბრძოლა არის, მაგრამ დანაკლები იქნება. ბრძოლა შეადგენენ წრთობა. ლესო, მე თვა დაგუსოს, მე თვა გაგაზიერო და ყოთა განგამტკისოს აი ამ საქმეში. რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ბრძოლის სერიოზული სახე. იმის წინააღმდეგ, რაც მე მაწუხებს სკოლაში, რაც მე მაწუხებს ჩვენ საზოგადოებაში, რასაც ვუყურებ. მართალია, ჩვენ ცოტანი ვართ, არ ვართ ბევრი ახლა ამ თავის მოტყობა რა გვინდა. ფაქტია, რომ მთელ საქართველოს თითქოს წარმოვადგენთ, მაგრამ ეს თითო წარმოვადგენთ და ბავშვების ძალიან მცირე ნაწილთან გვიწევთ ჩვენ შეხება. მაგრამ რა ვიცი, თავს მეც ვიმშვიდებ იმით, რომ პატარა გუნდიდან იწყება დიდი ზვავი. Да, თანაც ყოველაც ვერ ცხონდება. ჩვენი თავი საცხონებელიც არის, როგორც მოზღარმა მითხრა და ის ადამიანებიც, შემთხვევით ის ადამიანები არ ხვდებიან თქვენს გაკვეთილებზე. ეს ადამიანებს რაღაცნაირად ჩერჩებით ხვდებიან. ახლა 80 ბავშვს რომ მოიწევ და იწყებს 80 და დაამთავრებს 40, ის 40-ია, ვინც უნდა მიიღოს ის სიტყვა, ვინც ვისი გულიც მზად არის ამის მისაღებად. ღმერთმაინებას რომ დანარჩენებმა სხვა საშუალებით მიიღონ. ყველა ჩვენგან ხომ არ მიიღებს ვიღაცა შეიძლება ქუჩაში მოსმენილით მიიღოს, რაღაცა ფილმით მიიღოს და რაღაცა ყოველად უცნაური და წარმოუდგენელი რაღაცისაგან მიიღოს ღვთის სიტყვა და სამშობლოს სიყვარული. ფაქტი ერთია, რომ ჩვენ ხედავთ ახლა რომ აქ ერიც და ბერიც ვართ, მასწავლებლებიც ვართ და არამასწავლებლებიც და ის ადამიანები ვართ, ვისაც ღმერთი და სამშობლო გვიყვარს. ჩემი აზრით, ჩვენ აუცილებლად სამინისტროში უნდა ვნახოთ ჩვენი ლობისტები, ესე იგი, რომელიც აი ამ პროექტს მაქსიმალურად, ეს რა ადვილი არ არის, მაგრამ შესაძლებელია და რატომ? ჩვენი პარტნიორი უნდა იყოს სამინისტროში ის ხალხი, ვინც ჩვენ ხარს დაგვიჭერს, ეს ერთი. მეორე, რომ მასშტაბი გავზარდოთ. აუცილებლად ჩვენი პარტნიორები უნდა იყვნენ სკოლის დირექტორები და უპირველესად რესურს ცენტრები. ჩვენ დავიწყოთ იმ რესურს ცენტრებიდან და იმ სკოლებიდან, იმ რესურს ცენტრებიდან, რომლებიც უკვე ჩვენი მოკავშირეები არიან. აგერ არის 2, აგერ არის 3 და 4. და მაგრამ პარალელურად ყველა სკოლებშიც რასაკვირველია სადაც ვუშავთ, მაგრამ ძალისხმევა გავზარდოთ იქ. რატომ? თუ მაგალითად აი ავიღოთ რომელიმე აგერარი რესურს ცენტრის უფროსი, ხო, თქვათ, როდესაც ჩვენ მათთან წავსდგებით და იქ
მასიურად მაგალითად 60 სკოლა იქნება 60% სკოლის თუ 40 თუ 30 იქნება ჩართული ამ თემაში შესაბამისად ეს მოგცემს საშუალებას რომ სხვა რესურსენტში როდესაც გადავალთ და ვეტყვით მის მომიჯნავეს ან რაღაცა რომ აქ 30%ია სკოლის ჩართული ამ შემთხვევაში ჩვენ ეს არგუმენტს მოგცემს სამინისტროსთან მიმართებაში და რესურსენტებთან მიმართებაში რომ ჩვენ ეს მასშტაბი გავზარდოთ ეს ერთი აუცილებლად აი ამ კუთხით დაგეგმარების მიმართულებით, სადაც მე მზადა ვარ, რასაც დამოვალებთ, უნდა ვიმუშაოთ ჩვენ. შესაძლებელია აუცილებლად იქნება მაღალ დონეზე ერთი შეხვედრა გაკეთდეს მინისტრთან, სადაც ბატონი ტარიელი, კიდე სხვა ისე მამაოები და ავტორიტეტული, ძალიან ავტორიტეტული ადამიანები, ჩვენ ერთი შეხვედრა გვექნება, დიახ, და მეუფე აუცილებლად და ეს იქნება სხვა რანგი და შემდეგ პარტნიორად უნდა ვთხოვოთ მინისტრი ყოველთვის ჩვენი ვერსია ერთი მინისტრის მოადგილე რომელთანაც ჩვენ გვექნება ურთიერთობა რომელთა შემთხვევაში შემდეგ უკვე ერთი დიდი შეხვედრა უნდა გაკეთდეს რესურსცენტრებთან ამ შეთანხმებით ერთ-ერთი შეთანხმება უნდა იყოს სამინისტროსთან რომ ფაქტიურად იმის გარდა რომ თქვენ წერილობითი თემა გაქვთ ზეპირი შეთანხმებაც იყოს რომ ეს ხალხი არის ჩვენი ხალხი და ამათ მაქსიმალურად დაუნთოთ მწვანე ეს არის ჩემი აზრი მე დამუშავებული მაქვს პროკავშირებშიც და ესე სამინისტრო, რა ქვია, გუბერნიაში ჩემებურად თუ ის ბარიერები, რომლებსაც ვიღაცა ამის შემდეგ ჩვენ დაგვიდებს, ჩვენ გვექნება სხვა სპეც ეფექტებიც, რომელიც მე პირადად დამუშავებული მაქვს, რომ ეს ბარიერები როგორ ავიხიკოთ და ვაი იმას, ვინც ამ პროექტს მე ვიზახი ახლა ამას ერთი რიგით ქართველი, ვინც ამ პროექტს ბარიერებს შეუქმნის. აი ფიცავარ ყველაფერს. ამით, ხო მე ვსაუბრობ განათლების სამინისტროზე და იმდა. ამაზე მე პირადად მაქვს და შესაბამისად მე მგონი ამ პროექტს ვერავინ ვერ დაუდგება წინ. ეს ერთი. და ერთი რაც მინდა აუცილებლად ჩვენ უნდა ჩავატაროთ მოსწავლეთა კონფერენციები. არა მარტო მასწავლებლების კონფერენციები. მოსწავლეთა კონფერენციები წელიწადში ერთხელ შემაჯამებელი. ეს ერთი. მეორეც ამას აუცილებლად ამ კონფერენციებს აუცილებლად უნდა მოხდეს ყველაზე საუკეთო მოსწავლეების დაჯილდოება. სახალისება და პოპულარიზაცია. აი აქ ძალიან კარგად ითქვა რომ სამშობლოს ცოდნეობის სწავლება რომ დაიწყეთ, რა თუნდა ამას სწავლებთ. ხლა რა არის ჩვენი მიზანი? მივახციოთ იმას, რომ ასე ვთქვათ, რომ მოდი, აღარ გვინდა სამშობლოს ცოდნეობის სწავლება. აი ეს არის ჩვენი მიზანი და ყველა ერთად შევთანხმდეთ, რომ დავაჩეროთ სამშობლოს ცოდნეობა. აი ეს არის ჩვენი მიზანი.